დაუბრუნი საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან. მაშასე დღის განმავლობაში ჩვენ გავიგებთ რა პოზიცია ექნება უკვე გიორგი მარგველაშვილს. ახლა კი განვაგრძოთ გადაცემა მართლა მოწამლეს თუ არა ერთიანი საქართველოს ლიდერი თამაზ მეჭიაური ლიტვაში ვიზიტისას. ინფორმაცია ამის შესახებ როგორც უკვე გითხარით გაზეთ ალია ჟურნალისტმა გაავრცელა. დიდი ხანია თამაზ მეჭიაური ტელეეთერში აღარ გამოჩენილა. სწორედ ერთიანი საქართველოს ლიდერია ეხლა დღის ამბების პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონო თამაზ რომ ხარ ჩვენთან ერთად. რა თქმა უნდა თქვენთან საუბარი მე მინდა დავიწყო სწორედ ამ გავრცელებული ინფორმაციით რომელიც გავრცელდა და რომლის მიხედვითაც თითქოს თქვენ მოგწამლეს. რა სიტყვით ეს არის საინტერესო იმიტომ რომ გუში მთელი დღის განმავლობაში ეს ინფორმაცია არაერთი ადამიანის მიერ იქნა გაზიარებული სოციალურ ქსელებში და დასმული იყო კითხვა მართლა მოხდა თუ არა ეს. მოგესალმებით ქალბატონო ინგა, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მე არ მივეკუთვნები იმ კატეგორიას, რომელიც სენსაციებით ცდილობს ყურადღების მიპყრობას. რაც შეეხება ლიტვაში გარკვეულ ფაქტს ჰქონდა ადგილი, კერძოდ მართლაც დავეცი აბაზანაში, თავი დავარტყი. მე როცა სასწრაფო მოვიდა და წნევა ნახეს ძალიან მაღალი იყო. რა ვიცი, გამომიჩინეს დახმარება, აბსოლუტურად ყურადღების ქვეშ ვიყავი როგორც ოფიციალური პირების მხრიდან, ასევე ჩემი თანაგუნდელების, რომლებიც იყვნენ სხვადასხვა პარტიიდან, როგორც პოზიციიდან, ასევე ოპოზიციიდან, ასევე ჩემი აპარატის უფროსის მხრიდან, ასე რომ მე არანაირად არ მაქვს საფუძველი ვინმეს ბრალი დავდო ამაში. არ არის გამორიცხული რაღაც ეტაპზე გზავრობის შემდეგ იმ დღეს გადავფრინდი და შემდეგ შეხვედრებზე ვიყავი. სხვათა შორის შიერიც და არ არის გამორიცხული აბაზანაში, ანუ მართლა აიწია წნევა, თუმცა მე ნორმალური წნევა მაქვს საერთოდ. ეს ელემენტარულად შეიძლება გარკვეულად უბედურ შემთხვევასაც გქონდა ადგილი შეიძლება. ძალიან კარგი, გილოცავ თუ ეს არა თუ ეს არ შეესაბამება სიმართლეს. კი ბატონო. გილოცავთ მე მგონია რომ ეს არ შეესაბამება სიმართლეს, არც მინდა რომ ეჭვი შევიტანო მსგავსი. იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრმა გაიგო, იქ იმყოფებოდნენ როგორც ქართული ოცნებიდან, ისევე ნაციონალური მოძრაობიდან, ფაქტიურად ჩემი კოლეგები, რომლებთანაც ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს, უბრალოდ წყალის დალევაც კი ვერ მოასწარით ერთად და ასე რომ გამორიცხულია რა მსგავსი ყოფილიყო, მით უმეტეს 100 წელი მსგავს ვერ ვიფიქრე და ვერ წარმოვიდგენთ. მადლობა ბატონო თამაზ. ეხლა ნახევრად ხუმრობით, კონიაკი მარტო მე მქონდა ჩატანილი და მე უფრო შემეძლო მათი მოწამვლა მომავალში ვიდრე მათ ჩემი, ასე რომ აქ კარგით, რადგან იუმორის ხასიათზე ხართ, ესე იგი ეს არ არის ზუსტი ინფორმაცია. მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო უკვე პოლიტიკურ თემებზე. მე მინდა რასაკვირველია პირველი კითხვა დაგისვათ იმ განცხადებაზე, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გაკეთდა თავისუფალი დემოკრატების ოფისში. ისინი აცხადებენ, რომ ალასანიას ყოფილი თანაგუნდელები 5 ადამიანი, რომლებიც არიან დღეს დაპატიმრებულები, არიან პოლიტპატიმრები, პოლიტიკური ნიშნი დაპატიმრებულები და ისინი საქართველოს პრეზიდენტს თხოვენ გაათავისუფლოს, შეიწყალოს ეს დაპატიმრებული 5 თავდაცვის სამინისტროს ყოფილი თანამშრომელი. სამშობლოს სამსახური არ ისჯება. ეს განცხადება გააკეთეს თავისუფალმა დემოკრატებმა. რა სიტყვით თქვენ ამის შესახებ? რა სიტყვით თქვენ როგორც ახლად შექმნილი პარტიის ლიდერი? შეიძლება თუ არა ჩვენ ჩავთვალოთ, რომ სწორედ იმიტომ, რომ ირაკლი ალასანია იყო პირველი, ვისაც გაემიჯნა ქართული ოცნება თუ პირიქით, ვინც გაემიჯნა ქართულ ოცნებას, ვისაც ჰქონდა ღია დაპირისპირება ბიძინა ივანიშვილთან, ამ 5 ადამიანის დაპატიმრება იყო პოლიტიკური ანგარიშწორება ალასანიას მისამართით. რაც შეეხება აღნიშნულ საკითხს, მე მინდა ის გავყო ორ ნაწილად, მე ვერ მოვისმინე მათი განცხადება, მაგრამ თუ ისინი აცხადებენ, რომ ეს იყო პოლიტიკური და ამის შემდეგ ითხოვენ შეწყალებას, თუ პოლიტიკურია, მაშინ უნდა განთავისუფლდნენ როგორც პოლიტპატიმრები და არა შეიწყალონ. და რაც შეეხება თუ ჰქონდა დანაშაულის ადგილი, შეწყალების საკითხი, რა თქმა უნდა, არის პრეზიდენტის გადასაწყვეტი და მას აქვს ამის სრული უფლება. მე მივესალმები ნებისმიერ ჰუმანურ აქციას. თუმცა ასევე მივესალმები უფრო ადრე, თუნდაც ქალბატონი თია გვარი დამოვიწყდა, რომელიც რამდენიმე მოძალადე უცხოელი მამაკაცის
გალახვის გამო არის დაკავებული 4 შვილის დედა და ასეთი აქტივობა მაინც და მაინც მის შეწყალებაზე იგივე პოლიტიკურ ძალებს არ გამოხატავს და მე მივესალმები კიდევ ვიმეორებ იმ პიროვნებების შეწყალებასაც და კიდევ უფრო ნაკლებ დანაშაულში მხილებული სხვა პირების შეწყალებასაც. ეს უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, ერთად პაკეტში და არა მოგლეჯილად მხოლოდ იმის მიხედვით, რომელ პოლიტიკურ ძალას ვისი შეწყალება უფრო სამართლიანად მიაჩნია. პოლიტპატიმრები ახსენეთ თქვენ თუ არიანო პოლიტპატიმრები მაშინ რატომ უნდა მოხდეს მათი შეწყალებაო და ცხადია მე ამ კონტექსტში მაინტერესებს ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ თქვენი კომენტარი ბოლო დღეების ყველაზე ცხელ თემაზე საუბარი მაქვს ვანო მერაბიშვილის თაობაზე ევროსასამართლოდან მოსული გადაწყვეტილების შესახებ რა სიტყვით თქვენ როგორ შეაფასეთ ეს ყველაფერი ფიქრობ თუ არა რომ ქონდა სამსახურებრივ დანაშაულს ადგილი მთავარი პროკურორის მხრიდან იმ ადამიანების მხრიდან ვინც ვანო მერაბიშვილი გაიყვანა თავის დროზე საკნიდან და როგორ ფიქრობთ უნდა დადგეს თუ არა მათი სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი ცალკეულ გადაცდომას არ გამოურიცხავ საერთოდ ქონდა ადგილი ისევე ნებისმიერ უწყებაში მათ შორის ასშელ აღსრულებაში თუმცა ეს არ ნიშნავს იმას რომ ვანო მერაბიშვილი ფრთიანი ანგელოზია მე პირადად ჩემს საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი მისი ასე ვთქვათ დემოკრატიულობა და მისი მართვის მეთოდები და უამრავი ადამიანი რომ იხდიდა სასჯელს გამოგორდილი ბრალდებებით ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი ის იყო და არც ისიც კარგად გვახსოვს როგორ მოუწოდებდა ახალ გვამებს და როგორ მოითხოვდა და მის სანაცვლოდ როგორ პირდებოდა დაჯილდოებას თავის თანამშრომლებს ასე რომ აქ შეიძლება გარკვეული გადაცდომა იყოს მართლაც სადღაც, მაგრამ ის ერთი მცირე გადაცდომა არ ნიშნავს იმას, რომ მთლიანად უდანაშაულო ცნოთ ესა თუ ის პიროვნება. გასაგებია, მაგრამ რაც შეეხება პასუხისმგებლობას, როგორც თქვენი თანაგუნდელები, თქვენი აზრით ყოფილი, მოდით ვიტყვი, თანაგუნდელები, ვინაიდან თქვენ უკვე გამოეყავით ქართულ ოცნებას და თქვენი საკუთარი პარტიით გადიხართ ერთიანი საქართველოთი ამ არჩევნებზე, უნდა დადგეს თუ არა მათი სამართლებრივი პასუხისმგებლობა იმ ადამიანების, ვინც იყო ვალდებული, რომ თავის დროზე გამოეძიებინათ ვანო მერაბიშვილის ეს საქმე. მაგალითად, საქართველოს პრეზიდენტის პოზიცია ასეთია, რომ ეს იყო საქართველოსთვის ძალიან დამაზარალებელი, რაც მოყვა ვანო მერაბიშვილის საკნიდან გაყვანას, რაც შემდეგ აისახა ევროსასამართლოს გადაწყვეტილებაზე. რა სიტყვით ბატონო თამას? მე ვიტყოდი იმას, რომ ბატონი პრეზიდენტი გაცილებით ასე ვთქვათ სამართლიანი იქნებოდა, თუ ის ასევე მოითხოვდა იმ საქმეებს რამდენად კარგად არის გამოწვეული გლდანის ეკლესიის დარბევის საქმე, უფრო ადრე იბერიის ტელეკომპანიის დარბევის საქმე, 2007 წლის 7 ნოემბრის, 2011 წლის 25-26 მაისის დარბევების, რომელსაც ხვეპლი მოყვა და კიდე სხვა უამრავი დანაშაულის საკითხი, რომელიც მონაწილე თვითონ იყო და ორგანიზატორი ის პიროვნება, რომლის უფლებების დარღვევაზეც გვაქვს საუბარი და აი როცა ამ ყველაფერს თან ერთად მოითხოვდა რომ ამ რომელიც ჯერ არც ვიცით მართლა ქონდა თუ არა ასეთ ქმედებას ადგილი ამ პიროვნების ირგვლივ ამ საკითხის გამოძიებასაც მაშინ რა თქმა უნდა ვიტყოდი რომ ბატონი პრეზიდენტი არის სამართლიანი მაგრამ მე უფრო ხედავ რომ ის არის პოლიტიკურად ანგაჟირებული და აბსოლუტურად ტენდენციური. პოლიტიკურ ანგაჟირებაში რას გულისხმობ? თუ ქონდა რაიმე ადგილი დარღვევებს, ეს დარღვევები მაინც უნდა იქნეს გამოძიებული. საინტერესო არის ის, რომ მანამდე ვიდრე ბიძინა ივანიშვილმა არ თქვა, რომ გამოძიება უნდა ჩატარებულიყო, მანამდე გამოძიება ამ საქმესთან დაკავშირებით არ დაწყებულა და მხოლოდ 2 წლის შემდეგ, როდესაც ივანიშვილისგან მოისმინეს ეს პოზიცია, გაცხადა, რომ ამ საქმეზე უნდა დაწყებულიყო თურმე გამოძიება. თქვენ ბრძანეთ, რომ პრეზიდენტი არისო ანგაჟირებული პოლიტიკურად იქნებ უფრო მეტად განმიმარტოთ. რაში გამოიხატება ეს და რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში? ის არის ცალსახად მხარე უკვე, ის არის ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, გამთეთრებელი ამ შემთხვევაში და მთლიანად დაუპირისპირდა ქართულ ოცნებას. მე ვარ მეც ოპონენტი ქართული ოცნების, მაგრამ მე არ ვარ დაპირისპირებული. მე ვხედავ დაუშვათ ქართული ოცნების დადებით მხარეებსაც, მაგრამ ვაკრიტიკებ უარყოფითსაც, მაგრამ მე არ ვარ ჩასაფრებული და არ ვიხარია მათი წარუმატებლობა ეხლაც კი, როცა ისინი კონკურენტებად მოიაზრებიან.
ბატონო თამაზო, ახლა თქვენ თუ ხართ ოპონენტი ამ ხელისუფლების, მაგრამ არ ხართ კრიტიკული, მაშინ რანაირი ოპონირება გამოდის? საერთოდ აი ამ თქვენი არა, მე კრიტიკული ვარ, მაგრამ ამ თქვენი პოლიტიკური პარტიის შექმნა ბევრმა ადამიანმა სწორედ ისევ ბიძინა ივანიშვილს, მაგალითად თქვენი ცნობილი განცხადებები იგივე დასავლური ორიენტაციის შესახებ, ევროსტრუქტურების შესახებ, ევროკავშირის შესახებ, თინა ხიდაშელის წინააღმდეგ გაკეთებული განცხადებები მოინათლა, მოიხარშა ასე, რომ ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტა ორი ფლანგიდან წამოიღოს ხმები, დასავლური ორიენტაციის ამომრჩევლების, ამ შემთხვევაში კვირიკაშვილის გუნდის მიმართულებით და თქვენ შეგქმნათ სპეციალურად, რომ პრორუსული ხმებიც წამოიღოს ქართულმა ოცნებამ. რა სიტყვით ამის შესახებ? პირველ რიგში მე შევქმნა მამაჩემმა და გამაჩინა დედაჩემმა. მე მაქვს შევი ჭკუა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ჩემი აზრები ემთხვევა ბიძინა ივანიშვილის აზრებს, არის შემთხვევები, როცა არ ემთხვევა. და როცა არ ემთხვევა და ამას აქვს ჩემთვის პრინციპული მნიშვნელობა, მე მაშინ ამას ვიძახი ღიად. მე რომ სწორი ვიყავი, აგერ დადასტურდა თუნდაც იმითი, რომ თვითონ ინგლისმაც კი ასეთი ტრადიციების ქვეყანა უარი თქვა ევროკავშირზე უმრავლესობით და ასე რომ ეს ტენდენცია შეიძლება სხვა ქვეყნებშიც გაგრძელდეს და გამომდინარე იქიდან რომ მე ეჭვი გამოვთქვი არა ევროკავშირის, არამედ ნატოს მისამართით, რომ ნატოში გაწევრიანება ჩვენი იყო ფაქტიურად შეუძლებელი ამ რეალობიდან გამომდინარე, რომელსაც ადგილი აქვს დღეს მსოფლიოში, ამას არა თუ ვინმე საპირისპირო ამ დაუპირისპირა, არამედ კიდევ უფრო შორს წავიდა თვითონ ევროკავშირში გაწევრიანებაც კი გახდა უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ. კიდევ მეორებ იმ რეალობიდან, რომელიც დღეს ევროპაშია და მსოფლიოში საერთოდ. და ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ მაგალითად ბიძინა ივანიშვილმა უკარნახა ეხლა ინგლისელებს და მან გადააწყვეტია, რომ უარი ეთქვათ ევროკავშირში გაწევრიანებაზე. ბატონო თამაზ, ვინ აფინანსებს თქვენს პარტიას? ეს არის ძალიან საინტერესო, იმდენად, რამდენადაც კარს მოგვადგა უკვე არჩევნები და ყველა საინტერესებს ისევ იმ შეკითხვას მიუბრუნდები, არის თუ არა ეს თქვენი პარტიის გამოსვლა ამ არჩევნებზე ივანიშვილის თამაში. ანუ თუ შეგიძლიათ გითხრათ, თუ არ ხართ აი ესეთ მწვავე კრიტიკულ რეჟიმში ოცნებასთან, მაშინ გამოდის, რომ თქვენ ძალიან ახლოს ხართ თქვენს ყოფილ გუნდთან, ხომ? რა შეგიძლიათ გითხრათ, ანუ ბიძინა ივანიშვილს არ დაუფინანსებია თქვენი პოლიტიკური ჯგუფი? ჯერ ერთი რაც შეეხება კრიტიკას, მე დაპირისპირებული ვარ და პრინციპულად რამდენიმე საკითხში, კერძოდ საგარეო კურსთან დაკავშირებით, სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, თუნდაც პარტიული მოწყობა, რომელიც და მათი ამ სტრუქტურების აწყობა როგორც ხდებოდა ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა ეს უკვე აღარ მაინტერესებს ეს ნაწილი და მთელ რიგ სხვა საკითხებშიც, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაც კარგი გააკეთეს, იმაზეც უარი ვთქვა და ყველაფერზე გავლანძღო, როგორც ამას აკეთებენ სხვა ოპოზიციაში გადასული პიროვნებები თუ პოლიტიკური ძალები. რაც შეეხება დაფინანსებას, ნამდვილად არანაირი დაფინანსება არც ბიძინა ივანიშვილისგან და არც სხვა რომელიმე სერიოზული დაფინანსებლისგან არ მაქვს. რაც შეეხება პატარ-პატარა დახმარებებს, დღესაც აგერ თბილისში იმყოფებიან ზოგი ხელმოწერებს აგროვებს დღეს თავის ენთუზიაზმზე, ზოგი მათთვის რაღაც პატარა ელემენტარულ პირობებს ქმნის ის მაგიდები თუ სკამების გამოტანა თუ რაღაცა დაპურება თუნდაც იმ აქტივისტების. ეს ხდება ასე ვთქვათ სპონტანურად ჩვენი მეგობრების მეშვეობით, მოგეხსენებათ ეხლა იქ მეტროსადგურებთან უკვე გროვდება ხელმოწერები. ვინ არიან ეს თქვენი მეგობრები? ესაა საინტერესო. დაფუძნებისთვის, ბოდიში შეიძლება დავამთავრებ, როგორც ჩვენი პარტიის დაფუძნებისთვის საჭირო ხმების მოსაგროვებად ხელმოწერების, ასევე ერთკეციანთა ქორწინებასთან დაკავშირებული ჩასატარებელი რეფერენდუმისთვის ხელმოწერების შესაგროვებლად. ვინ არიან ცალკეული პიროვნებებია, ზოგმა ოროთახიანი ბინა მომცა ოფისისთვის, მაგალითად პეტრიაშვილის ქუჩაზე, ჩემმა მეგობარმა აგერ მომცეს რამდენიმე ოთახი საქნავთობის შენობაში, ასევე ჩემმა მეგობარმა არის ახლა რამდენიმე ადგილზე კიდევ მეორე ერთი მეტრო ახმეტელთან დროებით მოგვცეს შეკრებების ჩასატარებლად
ისანში მომცეს და ასე შემდეგ, აი ესეთი პატარ-პატარა რაღაცები არის. მეგობრული დახმარებები და ამას ყველაფერს აღვიწყავთ, რა თქმა უნდა, იმ დეკლარაციებში. და საკმარისია ეს რესურსი წინასაარჩევნო კამპანიისთვის. საჭირო იქნება ჩავაბაროთ აუდიტის სამსახურს. რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით, რომ უფრო სერიოზული დაფინანსებაც მივიღოთ, მაგრამ ჯერჯერობით ასეთი არ ჩანს. მაგრამ ალბათ გამოჩნდებიან დამფინანსებლებიც, მას შემდეგ რაც კარგად დაეთვლიან რეიტინგებს და დაინახავენ, რომ ჩვენი ამბიციები არის საკმაოდ სერიოზული. კარგი და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ანუ თქვენი პოლიტიკური გუნდი რამდენადაც საბოლოოდ გამოიკვეთა ამ არჩევნებზე გამოდის ორი თემით. არა, როგორც თქვენ ამბობთ, ერთსქესიანთა ქორწინებას, თუმცა ეს საკითხი არასოდეს არ დამდგარა ჩვენს ქვეყანაში, ანუ ხელმოწერების შეგროვება ამ მიმართულებით და არა ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსს. ეს იქნება ის მთავარი თემები, რითიც თქვენ გამოდიხართ ამ არჩევნებზე. სამართლიანობის აღდგენა. და სამართლიანობის აღდგენა. სამართლიანობის აღდგენა კიდევ. კი ბატონო. დიახ, სამართლიანობის აღდგენა ეს რომელიც სამწუხაროდ ამ ხელისუფლებამ ეს ბრძოლა არათუ ბოლომდე ვერ მიიყვანა, არამედ საერთოდ ვერც დაიწყო. რატომ ვისი მიზეზით ვერ დაიწყო, ვისი მიზეზით ვერ მოიყვანა ბოლომდე? თქვენ როგორ ფიქრობთ, რა იყო? ეს იყო შეგნებულად გადაწყვეტილი, რომ აღარ წასულიყვნენ იმაზე შორს, ვიდრე წავიდნენ, უნდოდათ და ვერ აღადგინეს ეს სამართლიანობა, რომელსაც ხალხს პირდებოდნენ, თუ რა იყო მიზეზი, ბატონო თამაზი? ეს იყო ძირითადად მაინც თავსმოხვეული კოჰაბიტაცია დასავლეთის მხრიდან, უფრო ამერიკიდან, რომ აბსოლუტურად დაუჟელი გაეშვათ ყოფილი ხელისუფლება და ამისათვის იყენებდნენ ქართულ ოცნებაში ჩანერგილ გარკვეულ პოლიტიკურ ძალებსაც. აი ამის შედეგი იყო ზუსტად ის, რომ არ მოხდა სამართლიანობა, არ დასჯა იმ მთავარი დამნაშავეების, ყველას მიეცა საშუალება დაეტოვებინათ ქვეყანა ერთეული გამონაკლისების გარდა, ფაქტიურად არ მოხდა იმ დამნაშავეების მორიდება ყოველ შემთხვევაში თუ დასჯა არა იმ საშუალო რგოლებისგან გარიდება კერძოდ სამართალდამცავი სტრუქტურებიდან და ხშირ შემთხვევაში ეს პიროვნებები, რომელიც თვითონ იყვნენ წინა ხელისუფლების დროს ჩარეული იმ უკანონობის შემოქმედნი, დღესდღეობით გახდნენ უკვე ამ დანაშაულებების გამომძიებლები და ხშირ შემთხვევაში ვინ იყვნენ ეს ჩანერგილები და დაგემშვიდობებით, ბატონო თამაზ მიგილაბარამიძესთან გადავალ. ვინ იყვნენ ქართულ ოცნებაში ჩანერგილები? ეხლა მაინც შეგიძლიათ ეს რომ გითხრათ პირდაპირ ეთერში კონკრეტული სახელები და გვარები, თუ პოლიტიკური ძალები ყავთ მხედველობაში, კოალიციაში შემავალი, მითხარით? მე მეკითხებით ისე ბოდიში. დიახ, თქვენ მე მეკითხებით? დიახ, თქვენ გეკითხებით. ისა მე არ ვიცახი ჩანერგილი უпростоრად არ იყვნენ იმისგან ესე იგი აი ეს ხალხი განრიდებული არ იყვნენ სამართალდამცავ სტრუქტურებზე ავტომატურად ნაცი ბატონო ანუ სამართალდამცავ სტრუქტურებში ამბობ და არა კოალიცია ქართულ ოცნებაში. რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, სასამართლოები და ასე შემდეგ. ფინანსური პოლიცია აუდიტის სამსახური და ყველა მთელი ეს სტრუქტურები თუ კი რამე იყო აბსოლუტურად ყველგან დარჩა ხშირ შემთხვევაში ამ სტრუქტურებში ის პიროვნებებიც რომლებიც თვითონ იყვნენ მონაწილენი იმ უკანონობის რომელსაც წინა 9 წლის მანძილზე ჩადიოდა ის მაშინდელი ხელისუფლება. მადლობა მე არ ყავს ყველა მხედველობაში, რა თქმა უნდა აუდიტის სამსახურში, პოლიციაში და პროკურატურაშიც მაშინაც იყვნენ მცირე რაოდენობით, მაგრამ პატიოსანი ადამიანები, მაგრამ მთლიანობაში ხალხის ჩატოვება და მათივე ხელით მათ მიერ ჩადენილი დანაშაულებების ან მათი თანამოძღვეების მიერ ჩადენილი დანაშაულებების გამოძიება ელემენტარულად აბსურდული იყო და მივიღეთ კიდევაც ის შედეგი, რაც უნდა მიგვეღო. დიდი მადლობა.